დღეს 22 საათზე. თურქეთის მეშინია ცოტა, თორე ესპანეთთან მოგებული გვაქვს ინიესტას დროს და ბულგარეთთან სტოიჩკოვის დროს. ხო და თურქეთთან აღმაშენებლის დროს. ორჯერ დავატრიალეთ ეს 6 საათიანი კასეტო და ეს კაცი ვინც არის გარდაცვლილი სულ ორი წუთი ტრიალեց ბოძის გარშემო. გავგრძელებით ნახევარი საათის განმავლობაში. ჩემი გამირიგიდოდე ხელი გამოგიდოდე. ბიჭა, ერთი ვერ იყავ შენ მარტო. ერთი რათა ორი მყავ. მაგრამ მამალი ხარ შენ. ჯგუფში შემოვშითო და მე 5 ფიტონი 5 მეტრია და 60 კილოა გველი. მე საცავი. გამექცა. რასო? თუ გიყვარს ქალაქ შენ ხარ პატარა. თბილისი ხომ ბეჭედია ბაჯაღლო. დღეს პაატა გულიაშვილის და ნიკა არაბიძის შოუ.